ბუნებრივი კატასტროფების რისკებისა და საფრთხეების მატებასთან ერთად მსოფლიოში გაიზარდა იმ ოჯახების რიცხვი, რომლებიც იძულებულები არიან დატოვონ საკუთარი საცხოვრებელი სახლები და ადგილსამყოფელი სტიქიური ზემოქმედების შედეგად მიღებული ზიანისა თუ ზარალის შედეგად. ეკომიგრაცია ყველა ქვეყნისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა. სამწუხაროდ ბოლო ათწლეულების განმავლობაში ამ სახელმწიფოების რიცხვს საქართველოს შეუერთდა. ამის მიუხედავად ჩვენ არ გაგვაჩნია საკითხის გადასაჭრელად მიმართული ორგანიზებული მიდგომა. Problemis მოგვარებას ხელს უშლის ის გარემოებაც, რომ საქართველოში ხელისუფლების ცვლილებასთან ერთად იცვლება მიდგომები ეკომიგრაციის პრობლემების მიმართ. იქედან გამომდინარე, რომ რეგიონში ყველაზე პრობლემური ამხრივ მაღალმთიანი აჭარაა, ჩვენ გადავწყვიტეთ წინა საარჩევნო პერიოდში დავაკვირდეთ ეკომიგრაციის პოლიტიკას და მის მართვას მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების პროგრამებში. სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებულთა რაოდენობა აჭარაში ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში თანდათან იზრდება. ზვავის, მიწისძვრისა და სხვა გეოლოგიური პრობლემების გამო ბევრი სახლი დაზიანებული და საცხოვრებლად უვარგისია. ამიტომ სოფლები მოსახლეობისგან ნელ-ნელა იცლება. ვის რა გეგმა აქვს ეკომიგრანტებთან მიმართებაში და როგორ ხედავენ მაჟორიტარობის კანდიდატები სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებულ გადაადგილებას დაქვემდებარებული ოჯახების პრობლემების გადაჭრის გზებს? მართველი გუნდიდან ანზორ ბოლქვაძეს დაუკავშირდით. ხელვაჩაურის, ქედის, შუახევისა და ხულოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა პარლამენტში კარგად იცის, რომ ერთჯერადად 25000 ლარიანი დახმარება საკმარისი არ არის, თუმცა რამდენით გაიზრდება ეს თანხა, რამდენი ეკომიგრანტის დახმარება შეძლებს გამარჯვებას ჯობის შემთხვევაში კონკრეტიკა უჯერს. ამის მიზეზად საარჩევნო პერიოდს ასახელებს. როგორც აღმოჩნდა, მაჟორიტარობის კანდიდატს ბიუჯეტის გაწერაში ხელი არჩევნებზე ფიქრმა შეუშალა. 25000 ლარი დღეს საკმარისი ნამდვილად არ არის, ამიტომ ამაზე ფიქრი აუცილებელია, მეკეთ ახლა თქვენ. თქვენ თქვით, რომ 25000 ლარი საკმარისი არ არის. სამომავლოდ რა თანხების გამოყოფას ფიქრობთ და თქვენს პროგრამაში ამ ადამიანების პრობლემები როგორ აისახება? ამას ჩვენ დავითვლით რასტინი, რა თქმა უნდა, ჯერ არჩევნების პერიოდია. მაღალმთიანი აჭარის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა ეკომიგრაცია რომ არის, იციან ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. ხელვაჩაურის, ქედის, შუახევისა და ხულოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა პარლამენტში გვითხრა, რომ საკითხის გადაჭრის გზებზე ნაფიქრი აქვთ და დაახლოებით 2 წლის განმავლობაში 500-მდე ეკომიგრანტის დაკმაყოფილებას შეძლებენ. რა თანხის მობილიზება მოხდება ამისთვის, მიშა ბოლქვაძემ კონკრეტული ციფრები არ დაგვისახელა. ჩვენ პროგრამაში გვაქვს გაცვლილი ყველა ეკომიგრანტზე ბინების მშენებლობა აუცილებლად ბიუჯეტიდან და სხვადასხვა ფონდებიდან მოხდება. იძლევა ბიუჯეტი ამის საშუალებას. დიახ, არის ამის საშუალება, კორუმპირებულმა თანამდებობის პირებმა ჯიბეში არ ჩაიდონ, ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება და მათ შორის აი ესეთი სახლების მშენებლობა. 500-მდე ადამიანი იქნება დასაკმაყოფილი პირველ ეტაპზე. მაღალმთიან აჭარაში მცხოვრებლების ეკოლოგიური პრობლემების გადაჭრის განსხვავებული გზა აქვს ლელო საქართველოსთვის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს მაღალმთიან აჭარაში. ჯამბულ ხოზროვანიძე ამბობს, რომ საკითხი კომპლექსურ მიდგომებს საჭიროებს და გარდა ერთჯერადი ფინანსური დახმარებისა ეკომიგრანტებს მიწის სარგებლობის საშუალება უნდა მიეცეს. გამარჯვების შემთხვევაში 25000 ლარიანი დახმარების 25000 დოლარამდე გაზრდის გარანტიას იძლევა. 8000 დოლარად ის ვერაფერს ვერ ყიდულობს და ფაქტიურად ის არის თავის პრობლემასთან მარტოდ. თქვენ როგორ აპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას? ხშირ შემთხვევაში ეკომიგრანტისთვის ყიდულობენ საცხოვრის ფართს და გამოდის, რომ მას მისის ნაკვეთი არ აქვს. გარდა იმისა, რომ მათ საცხოვრებელი ფართის ასე ვთქვათ, შეძენაში დავეხმაროთ, ჩვენ დავეხმაროთ არსებული მიწები, რაც ეკუთვნის იმ ოჯახს. ეს მიწის მარაგიც უნდა მიება სამ ოჯახს. თითქმის იდენტური პოზიცია აქვს ევროპული საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატ საქართველოს პარლამენტში მაღალმთიანი აჭარიდან. ტარიელ ნაგაიძე ამბობს, რომ პრობლემის გადაჭრა დიდი ფინანსური რესურსების გარეშეც შესაძლებელია. კონკრეტული ვადების დასახელება უჭირს, თუმცა ამბობს, რომ ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში თანამოქალაქეების ხმის დაცვის გარანტი იქნება. თუ ადამიანს ერთხელ მიცემ თევზს და მას არ ასწავლი თევზის ჭერას, შესაბამისად ყოველთვის იქნება გაჭირებული და დამოკიდებული იქნება სხვაზე. ანუ ჩვენი პროგრამის მთავარი ნაწილი ის კი არ არის, რომ მხოლოდ რაღაც ფინანსური დახმარება გაუწიოთ ადამიანებს, რომლებიც თქვათ არიან ასეთ დაზარალებული, თუნდაც არ არიან დაზარალებული და მცირე მიწიანობის გამო გადასახლდებიან ხოლმე სხვადასხვა რეგიონებში, საქართველოს სხვადასხვა, იმიტომ რომ მათ საშუალება მიეცეთ შრომისა. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში დემოკრატიის ინსტიტუტის მიერ 2010 წელს მომზადებულ ანგარიში წერია, რომ
აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტის სარეზერვო ფონდი ფარგლებში 2005-2015 წლის 1 ივნისის მდგომარეობით 1706 ტიკით დაზარალებულ ოჯახს საცხოვრებელი სახლების აღდგენის, ტრანსპორტირების, ქირისა და ზარალის ანაზღაურების სახით 5 მილიონ ლარამდე ფინანსური დახმარება გაეწია. ამ თანხაში შედის ძლიერი ქარის და ხანძრის შედეგად დაზარალებულთა დახმარებაც. 2015 წლის 1 ივნისის მდგომარეობით საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილდა 181 ოჯახი. აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო ეკომიგრანტი ოჯახების საცხოვრებლით უზრუნველყოფის პროგრამას 2016 წლიდან ახორციელებს. უწყებამ ამ დროის განმავლობაში 466 უძრავი ქონება შეიძინა. თითო ბენეფიციარისთვის 25,000 ლარი გამოიყოფა. საჩუქრად გადაცემული ბინების რაოდენობა კი ციფრებში ასე გამოიყურება. 2016 წელი 61 ოჯახი. ბათუმის ტერიტორიაზე 11, ხოლო ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში 50. 2017 წელი 169 ოჯახი, ბათუმის ტერიტორიაზე 68, ქობულეთში 4, ხელვაჩაურში 23, ქედაში 2, ხულოში კი 72. 2018 წელი 209 ოჯახი ბათუმის ტერიტორიაზე. 2019 წელი 25 ოჯახი, ბათუმში 13, ქობულეთში კი 12. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მოწოდებულ ინფორმაციით ქვეყანაში დღეის მდგომარეობით ოფიციალურად რეგისტრირებული 6000-ზე მეტი ეკომიგრანტია.